შეერთებული შტატების სენატში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის ევროპის ქვეკომიტეტში გამართულ მოსმენაზე საუბარი საქართველოსაც შეეხო. სახელმწიფო მდივნის წარმომადგენელი ჯიმ ობრაენი, რომელიც უძღვება ევროპის და ევროაზიის მიმართულებას უწყებაში, საუბრობდა იმ ნაბიჯებზე, რასაც ადმინისტრაცია საქართველოს მიმართ განიხილავს. Now we are first off. როგორც ჩანს, საქართველოში არის ელიტები, რომლებიც თითქოს სხვა მოსახლეობას ხედავენ. ისინი ზურგს აქცევენ ევროკავშირსა და ნატოსგან თავის გზას. სინამდვილეში ამ პარტიამ ქართულმა ოცნებამ ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანების სურვილი თავის კონსტიტუციაში შეიტანა. ახლა კი სხვა მიმართულებით მიდის. რატომ? ეს ცოტა ძნელი გასარკვევია. ჩვენ ვცდილობთ ძალიან კაფიონი ვიყოთ იმის თაობაზე, თუ რა უნდა გაკეთდეს და რამდენად მნიშვნელოვანია ეს, რადგან საქართველო ითხოვს შეუერთდეს იმ კლუბებს, რომელთაგან ერთის წევრი ვართ. მეორე კი ჩვენი მთავარი პარტნიორია და ისინი ვერ შეცვლიან ვერ გადაწერენ იმ წესებს, რომლებიც ამ კლუბებში გაწევრიანებისთვის არის საჭირო. თავისუფალი და გამჭვირვალე არჩევნები სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ ძალადობის გარეშე. რაც შეეხება უცხოეთის აგენტების კანონს, რა გამჭვირვალობის რეგულაციებით სურთ, გახადონ ის ევროკავშირის კანონმდებლობის შესაბამისი და არა რუსეთის კანონმდებლობის. არ მისცენ ჩინეთს საშუალება აშენოს ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი. ესაა ის ნაბიჯები, რომელთა გადადგმა საქართველოსგან მნიშვნელოვანია. ჯიმ ობრაენმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი იმას, რომ საქართველოს ხელისუფლების მიერ მიღებული ეგრეთ წოდებული აგენტების კანონი ხელს უშლის ქვეყნის წინსვლას ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ. საქართველოსთვის ჩვენი ყველანაირი დახმარება გადახედვის პროცესია. ჩვენ ძალიან გვინდა მხარი დავუჭიროთ ყველაფერს, რაც ამ შემოდგომაზე თავისუფალ და გამჭვირვალე საპარლამენტო არჩევნებს შეუწყობს ხელს, მაგრამ გვინდა მკაფიოდ უთხრათ მმართველ პარტიას, რომ იქნება რეალური შედეგები. მოსმენაზე ადმინისტრაციის და ასევე საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები საუბრობდნენ იმ ნაბიჯებზე, რასაც შეერთებული შტატები გადადგამს, თუ მათი თქმით საქართველოს ხელისუფლება გააგრძელებს საკუთარი ხალხის მისწრაფებების წინააღმდეგ სვლას და არადემოკრატიული ნაბიჯების გადადგმას. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ რამდენიმე კომენტარი. როგორც კომიტეტის თავმჯდომარემ სენატორმა შაჰინმა თქვა, ჩვენ ძალიან შეშფოთებულები ვართ იმით, რაც საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა. ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი რუსეთს უახლოვდებიან ევროკავშირის წინააღმდეგ. რაც შეეხება იმას, თუ რისი გაკეთება შეუძლია შეერთებულ შტატებს, ვფიქრობ, უფრო აქტუალური კითხვაა, რას აპირებენ ისინი ევროპასთან გაწევრიანების მისწრაფებებთან დაკავშირებით. საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა სურს ევროპასთან დაახლოება. ეს არის შესაძლებობა მათთვის ჰქონდეთ მეტი მშვიდობა და კეთილდღეობა ევროპასთან ვაჭრობით. ამ ნაბიჯებით ხელისუფლება ამას ხელს უშლის. მე ვეტყოდი ქართველებს შეაფასონ, აყენებს თუ არა ეს ზიანს თქვენ შესაძლებლობას ჰქონდეთ უფრო ახლო ურთიერთობა ევროპასთან, ჰქონდეთ მეტი ეკონომიკური კეთილდღეობა და თუ მოსახლეობაზე დარდობ, ეს უნდა იყოს შენი საზრუნავი. რუსული სტილის კანონის ამოქმედება და არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ მტრობა მიუღებელია. ეს გავლენას ახდენს ჩვენს ურთიერთობებზე. ეს არის უკანდახევა დემოკრატიული პრინციპებისა და მისწრაფებების კუთხით, რომელიც ჩვენ გვეგონა, რომ შეუქცევადი იყო ევროპასთან ინტეგრაციისა და შეერთებულ შტატებთან და პოტენციურად ნატოსთან ურთიერთობების კუთხით. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც უნდა გადაიჭრას. ჩვენ ვცდილობთ საგარეო პოლიტიკა ვაწარმოოთ არამხოლოდ ორპარტიულად, არამედ ადმინისტრაციასთან თანამშრომლობით. საუბრები მიმდინარეობს და ვცდილობთ ქონდეს საერთო პოზიცია. მთელი ადმინისტრაცია, ისევე როგორც დემოკრატები და რესპუბლიკელები შეერთებული შტატების სენატში, ძალიან ეწინააღმდეგებოდა იმას, რაც საქართველომ გააკეთა ეგრეთ წოდებული უცხოური აგენტების კანონმდებლობასთან დაკავშირებით. საქართველო მნიშვნელოვანი ქვეყანაა, ვისთანაც გვინდა, რომ სტრატეგიული შეთანხმებები ჰქონდეს. ვიცით, რომ საქართველო მკლავდება რუსეთის მის ტერიტორიაზე ყოფნას. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოს მომავალი ევროპასა და დასავლეთშია, მაგრამ ეს გადაწყვეტილებები მიიღება სუვერენული ქვეყნების მიერ. Republicans in the United States Senate. სენატორები აცხადებენ იმას, რომ ისინი საქართველოში მიმდინარე პროცესებს ყურადღებით აკვირდებიან და ასევე აფასებენ, თუ რა გარემოში იქნება ჩატარებული მომავალი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები. That's why I made the point that კონგრესში არის ორპარტიული მხარდაჭერა, რათა ხელი შევუწყოთ ქართველ ხალხს მიაღწიოს საკუთარ მისწრაფებებს და გააგრძელოს დასავლეთისკენ სვლა. ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანებისკენ სვლა და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ მხარი დავუჭიროთ ამას. ჯერ არ ვიცით, როდის წავა წინ საქართველოს შესახებ კანონმდებლობა სენატში. არ ვიცით, როდის დადგება თავდაცვის კანონპროექტი განსახილველად. ჩვენ ჯერ კიდევ ველოდებით ნებართვას ზოგიერთი სხვა კომიტეტისგან, მაგრამ იმედია ეს წინ წავა. ჩვენ ცოტა ხნის წინ შევაჩერეთ სამხედრო წვრთნები საქართველოსთან, რაც კიდევ ერთი გზაა იმის სათქმელად, რომ სერიოზულად ვუდგებით ამ საკითხს. ჩვენ განვიხილავთ სანქციებს ზოგიერთი ქართველი ოფიციალური პირის მიმართ. მკაფიოდ რომ ვთქვა, ეს არის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ მხარს უჭერთ ორპარტიულად.
და როგორც ამ მოსმენაზე თქვი მიჭირს იმის გაგება, თუ როგორ შეუძლია მთავრობას მხარი დაუჭიროს ამ პოლიტიკას, როდესაც საქართველოს ტერიტორიის დიდი ნაწილი ოკუპირებულია რუსეთის მიერ და საქართველოს ხალხი ხედავს ამის შედეგებს. ხედავს, რა შედეგები აქვს ამას აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მოსახლეობისთვის, რას ნიშნავს იქ არსებული სიღარიბის თვალსაზრისით და რას ნიშნავს დანარჩენი ქვეყნის უსაფრთხოების თვალსაზრისით. ამიტომ იმედი მაქვს, რომ საქართველოს მთავრობა მოუსმენს საკუთარ ხალხს. Georgia will listen to the people of the country. შერტებული შტატების როგორც აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლებაში საუბრობენ იმაზე, რომ საქართველოსთან ურთიერთობები და პარტნიორობა გადახედვის პროცესშია. როგორც კონგრესში, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტში საუბრობენ იმაზე, რომ ისინი განიხილავენ დამატებით ზომებს იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს მთავრობა მათი თქმით არ დაუბრუნდება დემოკრატიულ კურსს. ანიჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.